შიდა ქართლის მხარეში კასპიდან 11 კილომეტრის დაშორებით მდინარე ლეხურას მარცხენა მხარეს არსებული ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუში ნახველების აღტაცებას იწვევს. ეს სამთავისი სამაღლების ტაძარი და სამონასტრო კომპლექსია. Სამთავისის ტაძარი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშია, რომლის აშენებაც ვახტანგ გორგასლის სახელს უკავშირდება. მე-5 საუკუნეშივე ვახტანგ გორგასალს კიდევ სამი ტაძარი აუგია, ესენია წილკნის, რუისისა და მეტეხის ეკლესიები. როდესაც ეს 4 ეკლესია ერთმანეთს შეუდარებიათ, მათში ხუროთმოძღვრების დამშენებლობით ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ტაძარი ყოფილა და ეს გამორჩეული ტაძარი არის სწორედ სამთავისის ეკლესია. დიდი ხნის განმავლობაში მიწით იყო დაფარული და თითქმის არაფერი იყო ცნობილი ვახტანგ გორგასლის მიერ აშენებული ტაძრის შესახებ. თუმცა მოგვიანებით 2006 წელს განხორციელებული არქეოლოგიური სამუშაოების შედეგად მიწისაგან გაიწმინდა სამთავისის სამონასტრო კომპლექსი, სადაც აღმოჩნდა სწორედ ვახტანგის მიერ აშენებული ტაძრის ნაშთები და ჩემს უკან არის ამავე ტაძრის ამბიონი და საკურთხეველი. სამთავისის დღევანდელი ტაძარი სამთავნელ ეპისკოპოს ილარიონ ვაჩესზე ყანჩაველს 1030 წელს აუგია. მასვე 1050 წელს აუშენებია კათედრალისთვის განკუთვნილი მარანი და საწნახელი. გარდა მე-11 საუკუნის წარწერებისა, სამთავისის ტაძრის ფასადებზე შემორჩენილია შედარებით გვიანდელი ხანის ეპიგრაფიკული ძეგლები, რომლებიც მნიშვნელოვან ცნობებს გვაწვდიან ტაძრის ისტორიაზე. მე-6 საუკუნეში სამთავისში მოდის სამოღვაწეო 13-დან ერთ-ერთი ასურელი მამა ისიდორე სამთავნელი. სწორედ ამ პერიოდიდან იწყება აქ სამონასტრო და საგანმანათლებლო ცხოვრების აღვავება. Სწორედ სამთავისის ტაძრის აღმოსავლეთი კედლის მარჯვენა ეგვტერში მდებარეობს მისი პირველი განსასვენებელი. მე-6 საუკუნეში სამთავისში სამოღვაწეოდ მოსული ისიდორე სამთავნელის წმინდა ნაწილები დღეს ტაძრის აღმოსავლეთ კედელზე მარცხენა მხარეს მდებარე მცირე ეგვტერში ამ ადგილას არის მოთავსებული. Სანამ 13 ასურელ მამათაგან ისიდორე სამთავნელი აქ დაფუძნდებოდა, მანამდე უკვე იყო აქ კათედრალი, რადგანაც დვინის კრებაზე მოიხსენიება სამთავისის ეპისკოპოსი, სამთავნელი ეპისკოპოსი. ამ გათხრების შედეგად, რომელიც იწარმოა ჩვენს მონასტერში, აღმოჩნდა ისიდორე სამთავნელის განსასვენებელთან ერთად მეორე წმინდანის წმინდა ნაწილებიც. მერე ხელნაწერთა ინსტიტუტში აღმოჩნდა ფაქტი ამაზე, რომ ის იყო თადევ სტეფან წმინდელის წმინდა ნაწილები. სამთავისის ტაძარი მე-11 საუკუნის საქართველოს ხუროთმოძღვრების ერთ-ერთ უმშვენიერეს ნიმუშს წარმოადგენს. ტაძარი მოპირკეთებულია სუფთად გათლილი, მოყვითალო და მონაცრისფრო მომწვანო კვადრებით. ფასადები მორთულია ჩუქურთმებით და დეკორატიული ბარელიეფებით. განსაკუთრებით ლამაზია აღმოსავლეთის კედლის ფასადი, რომელიც პირვანდელი სახითაა შემორჩენილი. აღმოსავლეთის ფასადის დამუშავება, რომელსაც 5-თაღიანი სისტემა უდევს საფუძვლად, ქმნის რთულ დეკორაციულ კომპოზიციას. ხევლის მთავარი სარკმლის თავზე უზარმაზარი მოჩუქურთმებული ჯვარია, სარკმლის ქვეშ კუთხით დაყენებული ჩუქურთმით შევსებული 2 კვადრატი. აქ არსებული კომპოზიცია წარმოადგენს მდიდრულად მოჩუქურთმებული ჯვრის რელიეფურ გამოსახულებას. ისიდორე და თადევზი საქართველოში ჩამოგზავნების შემდეგ მოისურვებენ, რომ დაწერო ხატი, ხელთუქმნელი ხატი. გამზადეს დაფა ამისთვის, რომ დაეწერათ ხატი და ერთხელაცო ერთ-ერთი ძმის სენაკში კაკუნი გაისმა კარებზე და როცა გახედა ძმამო, დახტა ვინმე მოყმე მონახთისა და რომელმაც სთხოვა, რომ ნადირს გამოვეკეცი და ეკნებ შემიფაროთო. რა თქმა უნდა, მონაზონმა შეუშვა თავის სენაკში და ძმა ძმასთან გადავიდა. როცა ძმები ბრუნდებიან სენაკში, არ დახვდათ ეს ადამიანი. დახვდათ დაწერილი მაცხოვარი ფეხზე მდგომ იმ დაფაზე, რომელიც მათ გამზადებული ჰქონდათ. და ასეთი წარწერით, რომ ვისაც ხედავთ, მან გამომგზავნაო. ანუ ეს იყო უფლისანგელოზე. ტაძრის ინტერიერი თავდაპირველად შელესილი იყო. საკურთხეველში შემორჩენილი მოხატულობა 1669 წლით თარიღდება. 1964 წელს კი რესტავრაცია ჩაუტარდა. გამოსახულებებს ახლავს ქართული, ასომთავრული, ბერძნული და არაბული წარწერები. ტაძრის გუმბათში ერთმანეთისგან მცენარეული ორნამენტით გამოყოფილი მოხატულობის 3 რეგისტრია. პირველ რეგისტრში გუმბათის სფეროში ქრისტეა გამოსახული, მის ირგვლივ კი მედალიონებში ჩასმულია მახარებელთა სიმბოლოები.
მეორე რეგისტრში სარკმლებს შორის გუმბათის ყელის აღმოსავლეთ ნაწილში გამოსახულია ღვთისმშობელი ყრმით ხელში. მის გარშემო წინასწარმეტყველთა ორ-ორი ფიგურაა. ღვთისმშობლის გარშემო არსებულ წმინდანთა გამოსახულებებს თანახლავს ქართული და ბერძნული წარწერები. მესამე რეგისტრში გამოსახულია მთავარანგელოზები. შესრულების მანერა ხასიათდება სიმშრალით. გაღიაფერებულია წმინდანთა სახეების მუქი მოყვითალო ყავისფერი სარჩული, რომელზეც შეიმჩნევა მშრალი თეთრი შტრიხები. კონტურები მეტწილად შავია. აქ მოღვაწეობდა ძმები კარბელაშვილებიდან ერთ-ერთი მამა ფილიმონი კარბელაშვილი, რომელიც 10 წლის განმავლობაში უსასყიდლოდ ასწავლიდა ბავშვებს თაობას, იმთაობას, გალობას, ქართულს, ისტორიას, წერა-კითხვას და როცა რუსი ეგზარხოსი მობრძანდება ჩვენს ქვეყანაში და ეკლესია მონასტრების დახურვის პერიოდი დაიწყო. ამ დროს როცა ის სამთავისში მოხდა, მამა ფილიმონმა ერთ-ერთმა ყველაზე გაბედულად და ნათლად დაუხატა საქართველოს ეკლესია მონასტრების მდგომარეობა, რომ არ შეშვენოდათ მათ საქართველოს ეკლესია მონასტრების დახურვა და ფიქრობდნენ, რომ მამა ფილიმონს განაყენებდნენ მსახურებიდან და სასჯელი მიიღებოდა ამისთვის, მაგრამ პირიქითო ეგზარხოსმა თავი დახარა იმდენად რეალურად დაუსახა ის სურათი, რომ არა მარტო საქართველოს ეკლესიას მართლმადიდებლობას არ მოუტანდა სიკეთეს ეკლესია მონასტრების დახურვა. სამთავისი სამაღლების ტაძარი პროპორციული ჰარმონიულობით და ვირტუოზულად შესრულებული მორთულობით გამოირჩევა. სამთავისის დიდი ეკლესიის ხუროთმოძღვრება არა მარტო მაღალი მხატვრული ღირსებებით, არამედ ახლებური გადაწყვეტითაც გამოირჩევა, რაც საფუძვლად დაედო განვითარებული ფეოდალური ხანის ქართული მონუმენტური არქიტექტურის შემდგომ განვითარებას. ტაძრის გეგმა გამარტივებულია, ფასადების დეკორაციული სისტემა კი სრულყოფილი. სამთავისი გამოირჩეოდა ყოველთვის თავის სამწერლობო ასპარეზი იყო აქ გაჩაღებული, რომელიც გათხრების შედეგად აღმოჩნდა, რომ ამ ტაძრის ირგვლივ მდებარეობდა მამათა მონასტერი საკმაოდ ძლიერი. როცა ილარიონ ყაჩაველმა ეს ტაძარი ააშენა და დაარსა, მან დაარსა აგრეთვე მარანი, სამთავისის მარანი, რომელიც იყო ცნობილი და რომლის ტრადიცია დღესაც უკვე გრძელდება. მე-15 საუკუნიდან სამთავისის კათედრალური ტაძარი ამილახვრების კარის ეკლესიად იქცა, სამთავნელი ეპისკოპოსები კი პირად ბერებად. ამ ხანიდან იწყება ამილახვრების დიდი მზრუნველობა როგორც სათავადოს, ისე მისი ეკლესია მონასტრების მიმართ. სწორედ ამის მაუწყებელია სამთავისის ტაძრის დასავლეთის ფასადზე შეწყვილებულ სარკმლის ზემოთ ორ ქვაზე მოთავსებული ასომთავრული წარწერა. სამთავისის სამაღლების სახელობის ტაძრის აღმოსავლეთ ფასადზე მე-17 საუკუნეში ამ ადგილას მიშენებული ყოფილა სტოა, რომელიც დროთა განმავლობაში მიწისძვრის შედეგად დაზიანებულა და დანგრეულა. იმისათვის, რომ ამ სტოას ჩუქურთმები ბოლომდე არ განადგურებულიყო, დღეს ის დატანილია კარის ზემოთ არსებული სარკმლების გარშემო. სარკმლების ძირში ჩვენ ხვდებით წარწერას, რომელიც გვამცნობს ინფორმაციას ამ ტაძრის ერთ-ერთი აღმშენებლის შესახებ. ტაძარს იცავს 3-5 მეტრი სიგრძის გალავანი, რომელიც თარიღდება მე-17 საუკუნის მეორე ნახევრით. ნაგებია რიყის ქვით, გამოყენებულია აგურიც. კედელი ორიარუსიანია და ქონგურებით მთავრდება. გალავანს ორი ჭიშკარი ჰქონია, ერთი დასავლეთით, რომელიც მოგვიანებით ამოუშენებიათ, და მეორე ჩრდილოეთით, სამრეკლოს ქვედა სართულში. გალავნის კედელში ჩრდილო-აღმოსავლეთით და ჩრდილო-დასავლეთით ორი კოშკია ჩართული. ჩრდილო-აღმოსავლეთის ცილინდრული კოშკი კონსტრუქციულად არ არის დაკავშირებული გალავანთან, მაგრამ მისი თანადროულია. მეორე და მესამე სართულის კედლებში სათოფურები და სამეურნეო დანიშნულების ნიშებია. მეოთხე სართულის მცირე ნაწილია გადარჩენილი. სავარაუდოა, რომ ეს იყო ბანი, რომლის კედლებში დატანებული იყო სათავდაცვო ელემენტები. ირგვლივ გალავანი არის ფეოდალური ხანის მე-17 საუკუნის, აგრეთვე მე-17 საუკუნის არის სამრეკლო და თავიდან ჩვენს ტაძარს შემოსასვლელი ჰქონდა დასავლეთის მხრიდან, მაგრამ როცა უკვე მოსახლეობა ირგვლივ გამრავლდა, გახდა საჭიროება, რომ მე-18 საუკუნში სამრეკლოდან გაიხსნა შემოსასვლელი კარები. სამთავისი სამაღლების ტაძრის ჩრდილო-აღმოსავლეთით გალავანში ჩართულია ეპისკოპოსის პალატი, რომლის პირველი ფენა განვითარებული ფეოდალური ხანით, მეორე კი მე-18 საუკუნით თარიღდება. ორსართულიანი შენობა ნაგებია რიყის დიდი ქვებით და ნაწილობრივ აგურით. მეორე სართულის ზემოთ პალატს შემოვლებული ჰქონია 2 მეტრის სიმაღლის პარაპეტი, რომელიც საბრძოლო დანიშნულების კონკურებით მთავრდებოდა. პარაპეტი
სამტრედი შემორჩენილია მხოლოდ ჩრდილოეთ და აღმოსავლეთ მხარეს. მის კედლებში დატანებულია სათოფურები და საბრძოლო ნიშები. ტაძრის ჩრდილოეთით გალავნის შუაგულში ჩართულია 18 საუკუნის სამრეკლო, რომლის პირველი სართული ჭიშკარია, მეორე საყარაულო, მესამე კი სამრეკლო. გალავნის თაღოვან კარიბჭეზე აღმართული სამრეკლოს სახურავი კი საკმაოდ წაწვეტებულია და ბრტყელი. ქართული აგურის ჰორიზონტალური წყობითაა ნაგები. ფასადები მარტივია და არ არის დეკორირებული. სამთავისის სამონასტრო კომპლექსის ტერიტორიაზე 2006 წელს განხორციელებული არქეოლოგიური სამუშაოების შედეგად აღმოჩენილ იქნა ასევე წმინდა გიორგის სახელობის მცირე ეკლესია, რომლის შესახებაც საისტორიო ცნობები თითქმის არ არსებობს. ამაღლების სახელობის დიდი ტაძრის სამხრეთით გალავნის შუაწელზე მცირე ეკლესია, რომლის სამხრეთ კედელი გალავანს ეკვრის. მცირე ტაძარი საუკუნეების განმავლობაში მიწითა და ღორღით იყო ამოვსებული. შესასვლელი ჩრდილოეთიდან ყოფილა. ნახევარწრიული აფსიდის ღერძზე სარკმელია. მცირე ზომის სარკმლებია სამხრეთ და დასავლეთ კედლებში. სამხრეთ სარკმელს გალავნის კედელი ფარავს. გათხრების შედეგად აღმოჩენილი ტაძარი, რომელიც ახლა ჩვენს თვალწინ არის გაშლილი, ეს არის გორგასლის მიერ აშენებული, ამის საძირკველზეა დაშენებული მე-11 საუკუნეში ეს ახალი ტაძარი. გათხრების შედეგად აღმოჩნდა აგრეთვე წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი, რომელიც მე-15-16 საუკუნით თარიღდება. 2013 წელს სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის ლოცვა-კურთხევით სამთავისში დედათა მონასტერი დაარსდა. 2007 წლის 24 ოქტომბრიდან სამთავისის კომპლექსი შეტანილია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში.